ამ ძალიან ემოციური გამოსვლების შემდეგ, რა ვიცი, მე მინდა რომ ერთი რაღაცა გავაკეთოთ. ქალაქის ცენტრალური უბნებიდან დროებით გადავინაცვლოთ მის ერთ-ერთ ასე ვთქვათ საძილე რაიონში, ანუ გარეუბანში. და მინდა წარმოვიდგინოთ ასეთი სურათი. მრავალსართულიანი კორპუსები, რომლებიც კონცენტრირებულად არიან განლაგებულები სკოლის ან საბავშვო ბაღის ირგვლივ. თუმცა ამ სურათში ერთი პატარა განსხვავება არის, კერძოდ აი ამ შენობებიდან, რომელიც ტიპიურ გეგმარებას წარმოადგენს, ორსართულიანი შენობები არის ხოლმე, არც ზარის ხმა ისმის, არც ვერც აღმზრდელს დაინახავთ, რომელსაც ბავშვები გამოუყვანია და მზისგულზე ათამაშებს, აქტივებს აკეთებინებს. სამკერვით შეგვიძლია დავინახოთ გამოფენილი სარეცხი, ჩრდილში ჩამომცხდარი მამაკაცები, რომლებიც ან სვამენ, ან თქვათ, რაიმე საჭირბოროტო საკითხს განიხილავენ. ან თქვათ, იქვე შეგვიძლია დავინახოთ პატარა ბოსტანი, ან პატარა ხეხილის ბაღი. კეთილი იყოს თქვენ მობრძანება თბილისის დევნილთა კოლექტიურ ცენტრში. ეს არის ადგილი, სადაც ქალაქში დაკარგული ადამიანები ცხოვრობენ. საინტერესოა, რომ ზოგადად დევნილობა არა მარტო საქართველოსთვის, არამედ ჩვენი რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის, ასე ვიტყოდი ცნობილი მოვლენების გამო. საქართველოში, კერძო თბილისში, ცხოვრობს 90,000-მდე იძულებით გადაადგილებული პირი. აქედან 10,000-მდე განლაგებული არის კოლექტიურ ცენტრებში. 10,000 საკმაოდ დიდი რიცხვი არის, დიდი მაჩვენებელია, თუმცა ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ საზოგადოებას მათ შესახებ უბრალოდ ინფორმაცია არ გააჩნია, ან და უბრალოდ მათ ყურადღებას არ აქცევს, ისევე როგორც ყურადღებას არ აქცევს იმ შენობებს, სადაც ისინი ცხოვრობენ. შენობებს რაც შეეხება, ჩვენ ისინი შეიძლება ვნახოთ ყველგან, თბილისის ნებისმიერ უბანში, და მე ჩვენი რეგიონი ვახსენე და სხვა ქვეყნებში შეიძლება, ვთქვათ, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ასეთი მიდგომა იყო, რომ ვთქვათ, დევნილების კოლექტიურ ცენტრებს უფრო განალაგებდნენ ხოლმე ქალაქ გარეთ, ან ვთქვათ, რომელიმე დიდი ქალაქის რომელიმე გარეუბანში, ისევ ერთად თავმოყრილი მდგომარეობაში. თუმცა, ანუ ეს თავმოყრა მართა მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ამ მხრივ ჩვენ სეგრეგაცია არ გვაქვს, ეს დევნილები მაინც, ასე ვთქვათ, ცალკე ტერიტორიაზე ცხოვრობენ. რა არის ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, მთავარი პრობლემა? და რაში მდგომარეობს პრობლემა კოლექტიური ცენტრებისა? ჩვენი გამოცდილება, ჩვენი ქვეყნის და კერძო თბილისის გამოცდილება განსაკუთრებით ამტკიცებს იმას, რომ აი ომის ტრავმით და ასეთი გაჭირობით დაღდასმული ადამიანების ერთად თავმოყრა მათი ინტეგრაციისთვის და მომავალი წარმატებული ცხოვრებისთვის საკმაოდ ცუდი და მე ვიტყოდი საკმაოდ არასწორი მიდგომა არის, რომ ისინი ასე ვთქვათ, ერთად განვალაგოთ და ერთად ყავდეს ისინი თავმოყრილი. რაც შეეხება ქალაქს, ყველა ვიცით, რომ ქალაქი განსაკუთრებული კულტურული ფენომენია და ყველა ადამიანი, რომელიც აქ ახლად აღმოჩნდება, ამ ადამიანს ქალაქი განსაკუთრებულ განსხვავებულ თამაშის წესებს, განსხვავებულ კულტურას თავაზობს, რომელიც საკუთარ ყოფილ საცხოვრებელ ადგილში შეიძლება არ თქონოდა. და ამ ყველაფერს ჭირდება შეგუება. ზოგი ამას მალე ეგუება, ზოგი ვერ ეგუება, ზოგისთვის რთულია. მინდა ვთქვა, რომ ეს შეიძლება იწოვდეს ადამიანებში რაღაცა არასწორი სტერეოტიპების ჩამოყალიბებას. როგორც ერთი მხრივ დევნილებში, რომლებიც ახლად აღმოჩნდნენ აი ამ გარემოში, ისინი თავისთავად შეიძლება ჩაიკეტონ და მეორის მხრივ შეიძლება ასე ვთქვათ, არასწორი სტერეოტიპები აღმოჩნდეს როგორც მეორე მხარეში, ან დამხტურებში. ჩვენთვის, როგორც ასევე დევნილისთვის, თავის დროზე საკმაოდ რთული მოსასმენი და რთული გასაგები იყო ის, ასე ვთქვათ, ეჭვიანი და ზოგჯერ შეურაცხყოფილი დამოკიდებულება, რასაც ზოგიერთი ადგილობრივი მოსახლე, მე ყველას არ ვთქონდა, არ ვამბობ, ზოგიერთ ადგილობრივ მოსახლეს ჰქონდა, ვთქვათ, დევნილებისადმი. თუმცა ეს, ასე ვთქვათ, ფიქრობ, რომ წარსულია. რაც შეეხება პოლიტიკას, დევნილების, ასე ვთქვათ, კოლექტიურ ცენტრებში გამოკეტვის და გეტოიზაციისას. ანუ ჩემი აზრით და ეს გამოცდილება წაჩვენებს, რომ თავზე ჭერის მიცემა პრობლემას საერთოდ არ წვეთს. თან ჭერის ძალიან პირობითი ნათქვამია, იმიტომ რომ
Tbilisi's collective center of Zumbralesova, how is Droze, Arico, that's horrible. At Walitz in a bully, at Kenshagis let Armand Ginot, Opili Skolebi, Opili Savosho Barebi, Tapchota period didn't shame or Chenili, Summits New York Levity Institute, the Bis Opilation of Baby, Downtar Rebellion of Baby Romlevitz, as it got Arico exploited Shesuli, Jokto Shelba Opilico Sastum Proebi, which it very is Magality, and got Sand Oriumi Tunza. Realized Shenoba, Arikogat for Litzin a bully, Hangsley at Sats Horrorbot, Tas at Cot Hut Sulia and Ujahabis Twist, Ik Horribus with Gauss as a Lissi, or Adganisini, Shisham Troche elementarily, Sand Arugion of Pirobusunan, Mokle Bulebi. Gate Oisabu, Tas at Cot Salke, Tamokril, Adamianus, Beurus Hotho Problemat of Hut. Pirolric Shes Problemaris, Umusheropa, Umusheropa Shale, but Quatrocola. Adamian Satsukhebs Sakartveloshi, Sazgodobit Mishnolon Natsils, Tumtsa, Chen Chautarit Kreva, Tbilisi Sakhmetsepo Universitet, Am Klebis Shedegeba, Gvichona Rom, Kollektivuri Tsentrebis Mosakhleobashi Upro Magali Omusheurobis Dona, Vidre Tvkat, Ikve Garemomtsva, Garshemo Mqopi, Adgilobri Mosakhleobis, Ase Tvkat, Ase Adgilobri Mosakhleobashi. Rats Tavis Mkhriv, Ase Tvkat, Sheileba, Sheknas Khalakshi, Sakmaot Arasasiamono, As to depressively, shall we relebi, Romulus Mimartat, Shale, but we don't calcism horrible upset, so Damoki de Bulabagauchnet, Tari was as Scott Sassiamundo, Tasanahida Sassiamundo, Axac Melis Colapere. I check about it on integratias. In Trendauk or Ditrom, integratis to school as a Garsni Lebi, Yuknan, collector centrabis, shims horribly, Baushebi, Dahalgas debi. Gamoketroshe de Gemag, which one is from. Im ბავშვები უმეტესობა რომელიც ასე თქვა სკოლაში დადიოდა დევნილობისას მეგობრობდა როგორც ასე თქვა ადგილობრივ პატარებთან ასევე მეგობრობდნენ თავისი ასე თქვა ასევე დევნილი ბავშვები წარმომადგენლებთანაც მეგობრობდნენ ნუ ჩვენ შეგვიძლია ნახოთ რომ ბავშვებისთვის ზოგადად ეს ასე თქვა უარყოფითი დამოკიდებულება ცოტა უცხო არის ხოლმე და ისინი უფრო ღიანი და უშუალოები არიან თუმცა საქმე სხვანაირად არის როდესაც თქვა ჩვენ საუბრობთ უფრო As good pros Mosahleopaze. Rachel, John, we saw the task maybe problem, if that what she Avnishnetrom, Shale, but Hausak Mabilma, Hausak Mabilia Damian with Tamukram, as it got Gamuits, as got Shalhulebi Shekna Kalakshi. Modi asked Bolk and Mudurta, Mindot Chamukwe, as it got Rad Dadebitida, work of Tim Harebi, Shale, but Condes, collective center of she, Adamian with Tamukras. Modim tkat dadebiti kharebi. Pirl rikshi arabin uarqobs imas rom kollektivuri tsentrebi saqis etapze iqo sakmaot efektori gza miecat am adamianebisvis droebiti tavshesapari da shegvizlia tkat rom totsa am adamianme datoves tkat tsqinvalis regioni an abkhazeti ivat zalyan maleve gauchdat tavze cheri da tkat sheizlo tkat arefikrat arefikrat am problemaze. Meores mkhiv meore dadebiti mkhare romelits As good map tepam to us, Aris is from Dahmarabis Ganats Ileba, Sakmo Depector at Treboda, or the Sats to Demi Levi, and Dahmarabis Benefit Seri, Bertadari and Tamu Rip, what Chegizilla, Sakmo Dadulot, Ola Moyano, the Ola Gada Serra, Sakobi Paketi, and Spupu Higin Rupaketi, and Puladi Dahmareba home. The Mesa Munishno and Ratsaris, Trans Sakmo Dadula Darisha Satslebelero, Utsep, Gavam Jobeso, Demi Lepis, Digi Audenopis. As got signed Algian Rita, got Sats Horis, Gomaro by Mitoration Colonier Tatshoroben, that when as got Sans was showed the Leo, Zepkada Horos, Utsep Shiaremontos, Collectory Centry, damn it, Morches Colapere. Tumsa, Anu, either Tadabiti Isitariro, Shaleba, Shemnegadets, Adamienebs, Sakutrebashi, the Sakutreba, Arari, that Kumusuta, who sets in Matgil Sadachens Horob, Shen Plopsakter, Shen Sakutrebashi. Tumsa. Чем я зря, чем пирадир цменит, уарпоптим харееби, ам процесс упромети ахлаус. Коллектор центрабши таамокра, пирол ану, сходу цатки сетабзиане, эффектори, да, шемде кисас, ткот схвата схва, ништолон проблемебс ицовс. Кердот, исарис ром, хтеба ам адамиенебс гето изаце, эрта чакета, эрта таамокра. Мат араук туртиертоба, ан наклеби уртиертоба, ткот гаримун сос ам паруста, рац, Outsilebeli emissus from Adamenium, Shon Samusha, Tasakten, got
გაიმჯობესონ თავიანთი განათლების ხარისხი. მეორე მნიშვნელოვანი არის ის, რომ როგორც ვახსენე, ბევრი კოლექტიური ცენტრი ასე ვთქვათ გადის რეაბილიტაციას. Გვაქვს შემთხვევები, რომ შესაძაც გამოუსახლებიათ ადამიანები ერთი კოლექტიური ცენტრიდან, შეუსახლებიათ მეორე გარემონტებულ შენობაში, მაგრამ ისევ კოლექტიურ ცენტრში. ანუ ერთად თამუყრა მოხდენიათ ამ ადამიანებს. Აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. Ამ ადამიანებს არ ეძლევათ არჩევანის საშუალებას. არჩევანი ისეთი რაღაცა არის, რაც ყველა ადამიანს უნდა კონდეს განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება საცხოვრების არჩევას. შესაბამისად, როდესაც ეს ფუნდამენტური უფლება ადამიანებს მეტაკება ჩამორთმეული აქვთ, მე ვიტყოდი, რომ ეს საკმაოდ ცუდი მიდგომა არის. Და კიდევ რაც მინდა აღვნიშნო ამ კოლექტიურ ცენტრებთან დაკავშირებით, არის ის, რომ ის უარყოფითი შეიძლება ამ პრობლემის გადაწყვეტას კონდეს, ასე ვთქვათ, ორი მხარე. Პირველი ასე თუ რაღმელი შეეხება ეკონომიკას და პოლიტიკურ მხარეს, ანუ უნდა იყოს ნება, რომ კოლექტიური ცენტრებმა, რომ ყველანი მიხვდეთ იმას, რომ კოლექტიურმა ცენტრებმა ამოწურეს საკუთარი დანიშნულება, გადავდივართ მეორე ეტაპზე, ჩვენ და მივცეთ ამ ადამიანებს უფრო მეტი არჩევანის საშუალება და ასევე მიცეთ შესაძლებლობა, რომ თავადვე გაიუმჯობესონ საკუთარ მდგომარეობა და თავიანთ თვითონვე აირჩიონ საცხოვრებელი არეალები და არა ვთქვათ ჩვენ თვითონ შევიყვანოთ და რაღაც გეტოში შევრეკოთ. მეორე მნიშვნელოვანი არის ვთქვათ საზოგადოებრივი მხარე. ანუ ჩვენ თვითონ უნდა, როდესაც ადამიანი ხვდება ახალ გარემოში, ის რა თქმა უნდა მზად უნდა იყოს, რომ მიიღოს იმ გარემოს მოთხოვნები, ვთქვათ, დაიმორჩილოს მის კულტურულ მოთხოვნებს და ასე შემდეგ. თუმცა ამას აქვს მეორე მხარეც. დამხტურიც მეტნაკლებად მზად უნდა იყოს, რომ მიიღოს ის ადამიანი ის თავისებურებებით, რომელიც ის არის, რომლის შეცვლა საკმაოდ რთული არის. ასე რომ ჩვენი რეცეპტი არის ის, რომ ურთიერთ პატივისცემა და ურთიერთ გაგება ქვედა დონეზე, ხოლო კარგი მენეჯმენტი ზედა დონეზე განაპირობებს იმას, რომ ძალიან მალე თბილისს არ უნდა ყავდეს ქალაქში დაკარგული მოქალაქეები. მადლობა.